დღეს ვილაპარაკებთ სოციალურ-ეკონომიკურ მდგომარეობაზე ქვეყანაში, სოციალურ-ეკონომიკურ უფლებებზე და ამ უფლებების შესრულებაში სახელმწიფოს პასუხისმგებლობაზე. რაღაცნაირად ისე ხდება უკვე წლების განმავლობაში საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი თითქოს ეგუება. თითქოს რაღაც სხვა საშუალი არ არის, ვერც ვერაფერს ვცვლით და ასე შემდეგ. არა, და მთავარი საკითხი ქვეყანაში და მთავარი პრობლემა არის მუდმივად სოციალურ-ეკონომიკური პრობლემები. ეს ყველა გამოკითხვაში ფიქსირდება პირველ ადგილზე. არის სამუშაო ადგილები ყველა არჩევნებზე და ამ არჩევნებზეც დაგარწმუნებთ, რა ჩემი დარწმუნება რაში გჭირდება, თავადაც გამოცდილები ბრძანდებით. სწორედ ასეთი დაპირებები იქნება. დღევანდელ გადაცემაში არ ვიცი რამდენად მოახერხებ, ნაწილობრივ მაინც შევეხებით იმას, თუ რატომ ვერ იცვლება ვითარება. ამ თვალსაზრისით მკვეთრად რა მიზეზები აქვს, ამას ძალიან ბევრი და კომპლექსურია ეს მიზეზები. ყველას გვესმის, დღეს გადაცემაში გვეყოლება სამი სტუმარი. სამმა არასამთავრობო ორგანიზაციამ კოალიციური ანგარიში წარუდგინა გაეროს ადამიანის უფლებების საბჭოს და ეს ორგანიზაციები გახლავან ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრი, საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის. სამი, თუ შეიძლება ითქვას, ნაწილია ამ ანგარიში, სამი სფერო: შრომის უფლებები, ასე ვთქვათ, საცხოვრისი უფლება და ბავშვთა უფლებები, რაც არის ძალიან მწვავე და მნიშვნელოვანი საკითხი, რადგან სიღარიბე, გარკვეულ სერვისებზე ხელმიუწვდომლობა არის ყველაზე მწვავე და ყველაზე უარყოფით შედეგის მომტანი, როცა ეს ეხება ბავშვებს და ბევრს ეხება ძალიან სამწუხაროდ საქართველოში. ვილაპარაკებთ ამ ანგარიშის ფარგლებში, მაგრამ არა მხოლოდ, რა თქმა უნდა. მოგისმენთ თქვენს, წავიკითხავ თქვენს მონაწერსაც. პირველ სტუმარს წარმოგიდგენთ, ის გახლავთ საქართველოს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის ადამიანის უფლების პროგრამის კოორდინატორი, ბატონი მერაბ ქართველიშვილი. დილა, მშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ მახურებს. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის და რადგან პირველი ბრძანდებით, მინდა ორი სიტყვით გთხოვოთ ის, რომ განმარტოთ თავად ამ ანგარიშის მნიშვნელობა, რა სტატუსის დოკუმენტია, რატომ წარუდგინეთ, ეს პირველი არ არის, ვიცი, გაეროს ადამიანის უფლების საბჭოს, რა მნიშვნელობა აქვს ამას, რომ გაიგოს ჩვენმა აუდიტორიამ. 2006 წლიდან არსებობს უნივერსალური პერიოდის მიმოხილვა გაეროს ადამიანის უფლების საბჭოში, რომლის მთავარი ამოცანაა ქვეყნების გარკვეული პერიოდულობით შემოწმება, მათი მხრიდან ანგარიშების წარდგენა ადამიანის უფლებების მდგომარეობასთან დაკავშირებით, ხოლო უშუალოდ უკვე საბჭოზე ხდება სხვა ქვეყნების მიერ იმ ქვეყნის, რომელიც აკეთებს, რომის მოხსენებასაც უსმენენ და ანგარიშ, იმის მიმართ რეკომენდაციების გაცემა გარკვეული ასპექტებში ადამიანის უფლებების მიმართულებით, რომ გააუმჯობესოს მიდგომა. ამ დროის მონაცემებით საქართველომ ორი ციკლი გაიარა და ეს არის უკვე მესამე შემოწმება, მესამე ციკლი, რომელიც უნდა ყოფილიყო ახლა 2020 წელს, თუმცა COVID პანდემიის გამო 2021 წლის იანვარში გადაიდო ამის განხილვა და ჩვენი ანგარიშები, რეალურად არის ჩრდილოვანი ანგარიშები, სახელმწიფო წარმოებას თავის ანგარიშს და ასევე არასამთავრობო სექტორს და სხვა აქტორებს შეუძლიათ წარადგინონ თავიანთი მოსაზრებები კონკრეტულ უფლებებთან მიმართებით, რა მდგომარეობაა. ამიტომაც ეს ანგარიში წარუდგინეთ იმ მიზნით, რომ რეალურად აქვს ამას აზრი იმის გამომდინარე, რომ შემდგომ უკვე ქვეყნებმა ეს გაიგონ, წაიკითხონ ჩვენი მოსაზრებები და თვითონ გასცენ ეს რეკომენდაციები უკვე უშუალო კომიტეტის მოსმენის დროს. მსმენელი ყავს უკვე ხაზზე, მოусმინოთ, მოდი რომ არ ვალოდინოთ და შემდეგ გადავიდეთ იმ ნაწილზე, რომლის, ასე ვთქვათ, ავტორიც არის თქვენი ორგანიზაცია და თქვენ პირადად. დილა, მშვიდობის, ეთერში ხართ, გისმენთ. გამარჯობა, გენაცვალე, გამარჯობა, გისმენთ. თქვენ საუბრობთ ადამიანის უფლებებზე და ასეთი შეკითხვა გვაქვს თქვენს იურისტთან. ბატონო იურისტო, თქვენ შევიძინეთ მობილური ტელეფონის რამდენიმე ნომერი, ორი ნომერი. ამ ორი ნომრით თქვენ ვრეკავდით ხშირად
ობიექტივთან, ტელევიზია ობიექტივთან და რადგან ობიექტივში ყოველთვის ისმის ნებისმიერი ადამიანის აზრი, მათ ჩვენი ნომერები ორივე დაგვიბლოკა. რამდენად სამართლიანია და სად შეიძლება ობიექტივს უშუალოდ ამის საუბარი. ხო, დიდი მადლობა ზარისთვის. იცით რა, ამ უფლებაზე არ ვლაპარაკობთ და ნებისმიერ ალბათ კომპანიასაც აქვს, არ ვიცი, არ ვაპირებ ნამდვილად სხვა მედიის, ასე ვთქვათ, მუშაობის განხილვას, კერძო მედიას გულისხმობ, რა თქმა უნდა, თორემ საზოგადოებრივ მაუწყებელზე, მაუწყებლებზე არაერთხელ გვილაპარაკია ჩვენს ეთერებში. დიდი მადლობა ზარისთვის და რომ გვისმენთ და დაგვირეკეთ სასურველია იმ თემაზე, რომელზეც ვლაპარაკობთ. 2988327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. და ვაგრძელებ გადაცემას. საიას წარმომადგენელი გახლავთ დღეს ჩვენი სტუმარი, რომელიც ილაპარაკებს, ბატონი მერაბ ქართველიშვილი, რომელიც ილაპარაკებს შრომის უფლების ნაწილზე და ძალიან ნიშანდობლივია, რომ გუშინ აგერ კომიტეტში პირველი მოსმენით უყარეს კენჭი და დაუჭირეს მხარი ცვლილებებს, რომლებზეც ამდენი ხანი ლაპარაკობს ამდენი ადამიანი ცვლილებებს კოდექსში. თუ შეიძლება ამით რომ დავიწყოთ, ვიდრე თავად ანგარიში, რადგან ანგარიშიც არის ამაზე ლაპარაკი ინსპექტორ. ანუ ანგარიში არის საუბარი ზუსტად შრომის მიმართულებით, რაც გვაქვს ანგარიში, არის საუბარი იმაზე, რომ აუცილებელია მიიღოს დროულად პარლამენტმა შრომის ინსპექტორების მანდატი გაზარდოს და უფრო მაღალი ხარისხი კონდეს მას და მეტი ხელმისაწვდომობა უფლებების დაცვის ნაწილში და მეორეს თუ უფლებრივი მდგომარეობა გააუმჯობესოს და ამაზე არის აწყობილი რეალურად ჩვენი ანგარიში, ამას ეფუძნება ჩვენი რეკომენდაციები და გუშინ თქვათ ის პროცესი, რომელიც დაიწყო 2019 წლის მაისიდან დაიწყო პროცესი იმისა, რომ შეიცვალოს შრომის კოდექსი, შრომის რეფორმა ჩატარდეს ძირფესვიანად, თუმცა ხედავთ, რომ აი ამის შემდგომ პირველი ვერსია იყო ძალიან კარგი, თუმცა შემდგომ პარლამენტში დაინიცირებისათვის კონკრეტული დებულებები და მუხლები ამოაკლდა, მაგალითად ისეთი პროგრესული, როგორც იყო დეკრეტული შვებულების დროს ადამიანის ქალისათვის იგივე ხელფასის გადახდა, რაც მას აქვს რეალურად სამსახურში და ისევ დარჩა თქო 1000 ლარი დახმარება, მხოლოდ რაც თქმა უნდა არ არის ნორმალური მდგომარეობა. ნამდვილად, არც ერთი ქალი არ მოიწონებს ამას. დიახ, გისმენთ. რა თქმა უნდა, აი ეს ძალიან ის გაუგებარი მიზეზი იყო, ანუ სახელმწიფომ თქვა, რომ ჩვენ არ გვაქვს დამატებით 30 მილიონი იმისა, რომ ეს დავაფინანსოთ, იმიტომ რომ აქ იყო სუბსიდირება საუბარი 80%-ს გადაიხდა სახელმწიფო და 20 უკვე დამსაქმებელი. ეს ნაწილი ამოიღეს, ასევე იყო გარკვეული წერი, მაგალითად ზეგანაკვეთურ ანაზღაურებასთან დაკავშირებით იყო უკეთესი დებულებები, შემდეგ დაინიცირების შემდგომ. იცით, უკეთესი რო ამბობთ, უკეთესი დასაქმებულისთვის. დასაქმებულისთვის, რა თქმა უნდა, უფრო მეტი გარანტიები, ვინაიდან ჩვენ ხედავთ დასაქმებულს და დამსაქმებელს შორის ძალიან დიდია, თქვა, დისბალანსი, იმ ხრო დამოკიდებულებაში ციგზნობა, ჩვენ რეალურად ხედავთ, რომ მათი უფლებები ყოველდღიურ ცხოვრებაში, თქვა, ძალიან ბევრ სფეროში ირღვევა და მათ რეალური ეფექტური საშუალება იმის რომ ეს უფლებები დაიცვან არ აქვთ და ამიტომაც თავარი ღირებულება, რის გამოც ახლა ჩვენ ნაწილობრივ მხარს უჭერთ აი ამ რეფორმის ჩატარებას, არის ის, რომ შრომის ინსპექციის მანდატი გაიზარდოს და ეს იქნება ერთგვარი პრევენციული მექანიზმი, რომელსაც ეცოდინება დამსაქმებელს, რომ უფლების დარღვევა შეიძლება მოყვეს მისგან პასუხისგებლობა და ამიტომაც არის მნიშვნელოვანი ეს ნაწილი, პირველ ყოვლისა ეს ნაწილი შრომის ინსპექციის მანდატის გაზრდა გავიდეს პარლამენტში და პარლამენტმა ამას მხარი დაუჭირა. სხვა მხრივ, ჩვენ რაც არ უნდა კარგი დებულებები ჩავწეროთ და რაც არ უნდა კარგი უფლებები გაუმჯობესების ნაწილი გავაკეთოთ შრომის კოდექსში, ჩვენ მივიღებთ იმას, რომ ეს იქნება ისევ ძალიან კარგი, ვთქვათ, დოკუმენტი ფურცელზე და არანაირი აღსრულება ამას არ მოყვება, ვინაიდან ხედავთ, რომ ვთქვათ 2013 წლამდე სრული დერეგულაცია იყო ამ მიმართულებით, 2013-დან წავიდა მდგომარეობაში და უკეთესობისკენ დასაქმებულის უფლებების გულისხმობ, თუმცა ეს იყო მხოლოდ ფურცელზე და რეალური აღსრულება ამას ვერ მოყვებოდა, სანამ არ შეიქმნა ვთქვათ შრომის ინსპექცია და სანამ არ გაძლიერდება შრომის ინსპექცია დღემდე აი ეს სიტუაცია, რომ ამას ჭირდება რეალური აღსრულება. ამიტომაც ჩვენ გავაკეთეთ ანგარიში, პარლამენტში წავადგინეთ თქვა აი ამ დამოუკიდებლად მოსაზრებები ჩვენო პარტნიორმა ორგანიზაციებმაც და ამასთანავე პარალელურად ეს თუ არის ადვოკატირების ნაწილი არის, რა თქმა უნდა, ეს ანგარიში სოციალურ უფლებებთან მიმართები ჩვენი კოალიციის მეწარმე ანგარიში, რომელიც მოუწოდებს, რა თქმა უნდა, პარლამენტს, რომ მიიღოს ეს კანონი, შეცვალოს და კიდე უფრო ეს კანონის მიღება რეალურად ნიშნავს იმას, რომ ბაზისური ძალიან ელემენტარული მინიმალური სტანდარტები შეიქმნება, რაც, რა თქმა უნდა, არ არის საკმარისი.
და ამიტომაც შემდგომი მოქმედებებისკენაც მოუწოდეთ ამის შემდგომ, ხო? უბრალოდ ეს არის მთავარი საწყისი, რომელსაც უნდა დაიწყოს რეალურად ცვლილებები შრომ კანონმდებლობაში. და გუშინელ ბოდიში რომ ანგარიშიდან ისევ კომიტეტზე ვბრუნდები, შთაბეჭდილება მოახდინა მაინც. და თან ძალიან ისევ დროში დაემთხვა ეს ჩვენი გადაცემა. ძალიან მწავედ ჩანდა ისევ და ისევ, მიუხედავად იმისა რომ თქვენც აღნიშნეთ ჩარშანდლიდან მოყოლებული წელიწადზე მეტი ამ მდინარეობის მსჯელობა, ეს შეუთანხმებლობა და ესე ვთქვათ ჭიდილი დამსაქმებელსა და დასაქმებულების არმიებს შორის ეს კომიტეტზე ძალიან მკვეთრად ჩანდა. ბანდა მე რომ ზარი გვაქვს მსმენელის დილამშვიდობის გისმენთ. ძანეთ. დილამშვიდობის გნაცვალ. გამარჯობა. ნინო. თუ მათ შეიძლება მაგ თემას არ ეხება, მაგრამ წინა გამომსვლელმა სწორი თქვა. მე მაგალითად რო ვიყო ეს ტელევიზიები რო არიან, სულ ტელევიზიას უნდა კონდეს თავი ანტი ცხელი ხაზი, სადაც სმენელი მაყურებელი რო დაურეკავს. ეს მისაღები იქნება მაგათვის და ძალიან კარგი იქნება და ჟურნალისტებისთვისაც ადვილი სამუშაო იქნება, იქა გონებრივად თუ გაიზიარებენ ძალიან კარგი იქნება. სულ ყველა ტელევიზიამ გამოაქვეყნოს თავიანთი ცხელი ხაზი, გადაცემა რომ მიღავდა ამ და ამ ნომერზე რო არ ეკიეს მაშინ სპეციალური ცხელი ხაზი ჰქონდეს ყველა ჟურნალ მაგალითია სულ ყველა ჰქონდეს ძალიან კარგი იქნება. აი როგორც თქვენ რო გაქვენ ახლა ხაზი. დიდი მადლობა. დიახ, დაგიგავშიდება გადაცემა. ეს იყო თქვენი სათქმელი, რამე ხო არ გაქვთ სტუმართან? ნუ, საქმენი ეს იყო და თარი ახლა რასაც ლაპარაკობს მე ერთან ხმები, იმიტომ რომ იურისტთა ასოციაცია კარგად მუშაობს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია და კრიტიკასაც კარგს ეწევა და სწორიც არის ყველაფერი. დიდი მადლობა. მე ეს აზრი მოგაცხადებს. დიდი მადლობა. სულ არ ხება მაგას. არ ეხება ნამდვილად დღემდე გადაცემა. თემაშია ხარვეზი და არეკავ რო ხმა არ გამოდის ტელევიზიაში. მადლობა. გმადლობთ, დიდი მადლობა ზარისთვის. 2-2-988-327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. ძალიან ვაფასებთ თქვენს ყურადღებას, მსმენე, როცა გვისმენთ, გვიყურებთ თუ მით უმეტეს როცა რეკავთ ან გწერთ რაიმეს გვიზიარებთ, სულ ერთია ეს რას შეეხება. უბრალოდ რაც შეეხება იმ საკითხს, რაზეც ბრძანებდით, ყველა ტელეკომპანიის თუ მედია კომპანიის გადასაწყვეტია ეს და ამაზე ვერ ვიმსჯელებთ ნამდვილად ამ გადაცემაში. გაქვთ აქ ამის საშუალება, გვაქვს კონკრეტული საკითხები ყოველდილით, რაზეც ვმსჯელობთ და შეგიძლიათ ამაში მონაწილეობა, ნუ უღარ დავკარგავთ ამ საეთერო დროს, რომ იტყვიან. ბანო მე რა არის კიდევ თქვენი რეკომენდაციები? მე ვიცი რომ თქვენ ცოტა შეზღუდული ხართ დროში, რადგან საიას დღეს მნიშვნელოვანი ღონისძიება გამოვაცხადებ საუბრის დასასრულს აუცილებლად. რა არის კიდევ მნიშვნელოვანი რეკომენდაციები, რომ გავცდეთ აი კოდექსში ცვლილებების ნაწილს? კი ბატონო, დაუბრუნდებით ხართ კომიტეტზე. თუმცა შეიძლება ვერც კი გავცდეთ. არა, ვერ გავცდეთ სავარაუდოდ, ან კომიტეტი ახსენეთ და იქაც ხო, რეალურად საუბარი იმაზე რომ ეს განხილვები ხო არ იყოს საჯარო თავის დროზე ან ასე, ამით არ შეიძლება, უნდა ძალიან ჩართული მდგომარეობა იყოს და დასაქმებული დამსაქმებელი. დიახ, დიახ. ხრიდან ორივე მხარე იყო ხშირად წინაწელს დაიწყო ეს პროცესი როგორც აღნიშნე და ბევრი კომპრომისი რეალურად იყო დამსაქმებლის სასიკეთოდ, ასე რომ ვთქვათ, მინიმალური ხელფასი ჩანაწერ რომელსაც ვთქვათ სახელმწიფო 2022 წლამდე ვთქვათ თავრობა იღებდა ვალდებულებას 2022 წლის 1 იანვრამდე, რომ ზოგადად კანონპროექტი წარმოადგენდა პარლამენტში, ეს ვალდებულებაც კი არის ამოღებული ვთქვათ და ძალიან გაუგებარია ჩვენთვის, მაგრამ ეს დათმობაც იყო ვთქვათ პარლამენტის მხრიდან, რაც ქონია რომ არასწორია, ვინაიდან 2 წლის შემდეგ განარას შეცვლიდა ასეც ბოდნომერა არაფერისთვის, ხო და არაფერს არ შეცვლიდა რეალურად, ანუ ეს მოცემულობა შრომის კანონმდებლობაში, რეფორმა ზოგადად შრომის გაუმჯობესება არავითარ შემთხვევაში არ უნდა იყოს აღქმული ისე რომ ეს არის თქვა დამსაქმებლის მიმართ მძიმე ტვირთის დაკისრება. არანაირად ეს არ არის მძიმე ტვირთის დაკისრება. ჯერ ერთი ეს არის ძალიან მინიმალური თქვა სტანდარტები და მეორეს მხრივ ეს არანაირ შემთხვევაში არ გამოიწვევს რაიმე მძიმე ტვირთს. როცა საუბრობენ რომ ზეგანაკვეთური სამშრალო თქვა 125%-ით იქნება, ეს მოცემულობა დღესაც მოქმედებს, როცა სასამართლოში მიდის საქმე. სასამართლო 125%-ით აძლევს ზეგანაკვეთს და 150%-ით. და რეალურად ახლა იწერება 125% და თუ საუბარია იმაზე რომ ამას მოყვება უკვე რეალური აღსრულება და ის რომ ყოველას უნდა გადაუხადონ ვინც მუშაობს ზედმეტს, რა თქმა უნდა ყოველას უნდა გადაუხადონ ზედმეტი ვინც მუშაობს იმ დროს, ხო? ანუ აქ ის იმაზე საუბარია რომ სასამართლოში მხოლოდ 1-2% მიდის საქმეების და ამიტომაც შეიძლება
აწყობდა თქვა ამ საქმეებს, ეს არაკეთილ სინდისიერი მიდგომაა და ამიტომაც რა თქმა უნდა ყველა დასაქმებულმა უნდა მიიღოს ის, რასაც ის მუშაობს. ჩვენ თქვა აი ამ კოდექსთან გამომდინარე რომ საუბრობთ, არის აქ გარკვეული პრობლემები და პრობლემატური საკითხები, რომლის მიმართაც გვაქვს რეკომენდაციები და მეორე მოსმენაზე უფრო აქტიურად დავაყენეთ ამ საკითხს. გასაგებია რომ გარკვეულ დებულებებს თქვა ვერ დაბრუნდება, როგორც იყოს ეს მინიმალური ხელფასი ჩანაწერი, როგორც იყოს დეკრეტირებულებასთან დაკავშირებით თლიანად ანაზღაურების მიცემა, თუმცა იქ არის მოცემულობა, სადაც შეგვიძლია რომ ადვოკატების გაწევა, მაგალითად უარესდება, შეგვიძლია თქვა რომ უარესდება ჩანაწერი განასწორის ანაზღაურებასთან დაკავშირებით, ანუ ტოლფასი სამუშაო ადგილი ჩანაცვლება, ეს ნაწილია ამოღებული, ასევე წერია რომ პირს ეძლევა თქვა განასწორის ანაზღაურება იქამდე, სანამ სასამართლო გადაწყვეტილება შეუკანონია ძალაში და რეალურად შეიძლება კანონის ძალაში შეუდეს გადაწყვეტილება, თუმცა ამ გახსულება მოხდეს ერთი წლის შემდეგ და იმ ერთ წელს საკმაოდ არვა აძლევთ ან ასე შემდეგ. ეს მეორე მოსმენის საკითხებია. ძირითადი აქცენტი აქ არის ორ რაღაცაზე, რაზეც ჩვენი ორგანიზაცია გადაუჭერს თქვა დამცველებს, ორი მთავარ დებულების გამო უჭერს, ხო, ამას ხარს. ეს არის ერთი უფლებრივი მდგომარეობის ნაწილობრივი გაუმჯობესება. წარმოიდგინეთ, არ ქონდა ჩვენ ჩანაწერი, რომ კვირაში ერთი დღე ადამიანმა უნდა დაისვენოს, ან 6 საათი მუშაობის შემდგომ 1 საათი დაისვენოს. ეს ხომ რეალურად ძალიან საწყისი დონის უფლებებია. და მეორე ხი, რა თქმა უნდა, ამის რეალური ახსულება, რაც არის შრომის ინსპექციის მანდატის გაძლიერება. სხვა მხრივ, ხა ის უარყოფი ჩანაწერებს განაცდურზე, რაც თქვა ობიექტური გარემოებების გამო პირის გათავისუფლება, რომელიც ძალიან სუდად დასაბუთება ხდება ხოლმე ამისი და შემდგომ სასამართლოში თუ მიდის საქმე, თითქმის ყოველთვის დასაქმებული იგებს, თუმცა როგორც აღნიშნეს, სასამართლოს წასვლა შეიძლება იყოს ერთგვარი ფუფუნება, იმიტომ რომ დასაქმებული, რომელსაც თქვა არ აქვს ამის დრო, რესურსი, ფული, რა თქმა უნდა, ყოველთვის ცდილობს სხვა სამსახური იპოვოს და თქვა იმ დასაქმებულს მიმართ არ წაიღოს არჩევი სასამართლოში. ანუ აი ამ ამაზე გავაკეთებ ძირითად აქცენტს მეორე მოსმენაზე და სხვა მხრივაც შეგვიძლია ვთქვა, რომ ეს ნაწილი UPR-ში გაგზავნილი ჩვენი ანგარიშით რეალურად დაგვეხმარება ალბათ იმაში, რომ სხვა სახელმწიფოებმაც მოუწოდონ იგივე შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის კონვენციებზე რატიფიცირება მოახდინოს სახელმწიფო ევროპის სოციალური ქარტიის ძალიან ბევრი მოხდება რეზერვირებული და იმედი ამის მიღებას მოხდება ამ პერიოდში. თან ჩვენ ისე გავწერეთ ანგარიში რეალურად ორ წელს ვაძლევთ გარკვეული კონვენციების მისაღებად დროს, ანუ ჩვენ არ ვეუბნებით რომ ხვალვე ქენი, ანუ დაიღონ, რომ ეს დროში განხორციელდეს. ამიტომაც მნიშვნელოვანია რომ ეს ეტაპობრივად დერეგულაციიდან გადავიდეთ ისეთ მდგომარეობაში, როდესაც დასაქმებული უფლებები იქნება დაცული. და მნიშვნელოვანი საკითხი, ხო, მნიშვნელოვანი საკითხი არის აქ კონტროლი ამისი. ინსპექციის როლი ყველაზე ეს უნდა იყოს ეფექტიანი, თორემ შეიძლება კანონში ბევრი რამე ჩაიწეროს და კლავაც უფრო ცოტა ადამიანი წავა დარღვევების, უფლებების დარღვევების გამო სასამართლოში და კლავაც იქნება, ასე ვთქვათ, დარღვევები და საუბარი. ჩვენ თუ არ მივეცით ინსპექციას მანდატი, ჩვენ თუ გვეცადინება რომ ინსპექციას ეს ამის უფლება არ აქვს, ან შეიძლება მივცეთ ამის უფლება, მაგრამ რეალურ ცხოვრებაში მის დამოუკიდებლობა და მიუკერძოებლობა დადგეს ხის კითხვის ნიშნის, რა თქმა უნდა, ეს არაეფექტური საშუალება იქნება ნებისმიერი უფლების აწერა თქვა კანონმდებლობაში. ანუ მე ძალიან დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. მე ქართველიშვილი საიას ადამიანის უფლებების პროგრამის კოორდინატორი იყო ჩვენი სტუმარი და ვიტყვი, რადგან საიას წარმომადგენელი ყავს სტუმრად, ვიტყვი რომ დღეს ეს ორგანიზაცია წარმოადგენს ძალიან საინტერესო ანგარიშს. პირველად არ ხდება ეს სისხლის სამართლის პროცესების მონიტორინგის ანგარიშის პრეზენტაცია გამართება სულ ცოტა ხანში 11 საათისკენ. დიდი მადლობა მე ქართველიშვილს, დამამშვიდობები და ახლა ჩავრთავთ მეორე მონაწილეს ჩვენი გადაცემის, მარიამ ჯანიაშვილს. ის წარმოადგენს ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრს და ვილაპარაკებთ საცხოვრისის უფლებაზე, რომელიც ასევე არის იმ კოალიციური ანგარიშის ნაწილი, რომელიც წარედგინა სამი არასამთავრობო ორგანიზაციის მიერ გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს. რატომ იყო არჩეული ეს ნაწილი? ვისი არჩევანი იყო, ასე ვთქვათ, რადგან როგორც მოგახსენეთ, სამი, ასე ვთქვათ, თემისგან შედგება, სამი მნიშვნელოვანი პრობლემისგან ეს კოალიციური ანგარიში. ერთზე უკვე ვილაპარაკეთ შრომის უფლებრივ მდგომარეობას შეეხებოდა და საია, ასე ვთქვათ, გაუძღვა ამ თემას. EMC-ს რაც შეეხება, EMC არის ავტორი სწორედ აი ამ საცხოვრისის უფლების შესახებ თავისა, რადგან ჩვენ გვილაპარაკია მათ შორის ქალბატონ მარიამთან ერთადაც ამ ეთერში. ძალიან
მნიშვნელოვანი საკითხია ბევრი ადამიანისთვის, საკმაოდ ბევრი ადამიანისთვის ქვეყანაში. რა ერთი არის უფლება, რა არის პასუხისმგებლობა სახელმწიფოსი და სათხდებიან ერთმანეთს, სათხდება ერთმანეთს ეს უფლება და პასუხისმგებლობა. დილამშვიდობის, ქალბატონო მარია. გამარჯობათ, მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისთვის და დაინტერესებისთვის. რაც ეხება ჩვენს ანგარიშს, ჩვენს ნაწილს და შემდგომ უკვე სახელმწიფო ვალდებულებას უსახკაროების წინააღმდეგ ბრძოლის ნაწილში, პირველ რიგში უნდა აღნიშნოთ ის, რომ ჩვენი ანუ არჩევანი და ფოკუსირება, ანუ არჩევანი გაწყვეტილება გაგვამახულებინა ყურადღება ზუსტად უსახკაროების წინააღმდეგ ბრძოლის საკითხებზე, იყო გამოწვეული იმ დიდი გამოწვევებით, რომლის წინაშეც უამრავი ადამიანი წლიდან წლამდე დგას სახელმწიფოში, ხო? რეალურად აქტიურად ვადვოკატირებთ რამდენიმე წლის განმავლობაში პრაქტიკულად რაც EMC შეიქმნა ამ ნაწილში, თუმცა რეალური ცვლილებები ჯერჯერობით მომხდარი არ არის და ეს სახელმწიფოს მოქმედება და სახელმწიფოს მიერ რაღაცა ეფექტიანი ზონების გაუტარებლობა რეალურად კიდევ და კიდევ უფრო მძიმე მდგომარეობაში აყენებს მთელ რიგ მოწყვეტ ჯგუფებს და კიდევ უფრო დიდ მასშტაბებს იღებს. რა შეეხება უშუალოდ სახელმწიფოს ვალდებულებებს სათანადო საცხოვრებლის უზრუნველყოფის ნაწილში, აქ რა თქმა უნდა აუცილებელია რომ ყურადღება გამახვილოთ იმ საერთაშორისო სტანდარტებზე, რომლის შესრულების პასუხისმგებლობაც აქვს სახელმწიფოს საქართველოს. მათ შორის ერთ-ერთი არის პაქტი ეკონომიკური, სოციალური და კულტურული უფლებათა შესახებ, რომელშიც პირდაპირ არის მითითებული, რომ სახელმწიფომ უნდა უზრუნველყოს სათანადო საცხოვრებლის უფლება. და უშუალოდ ამ უფლების შინაარსის სამსჯელობისას მნიშვნელოვანია გამომახვილოთ ყურადღება იმაზე, რომ ეს უფლება არ არის მხოლოდ რაღაცა ფიზიკური განზომილება, არამედ გულისხმობს სამართლებრივ და სოციალურ განზომილებასაც, რაც გულისხმობს იმას, რომ ანუ მხოლოდ საცხოვრისით 4 კედლით უზრუნველყოფა არ არის, ანუ მხოლოდ ამით არ შემოიფარგლება სახელმწიფო ვალდებულება. და უფრო მეც მოიცავს, მათ შორის სერვისებზე ხელმისაწვდომობა, სხვადასხვა მხარდაჭერის და გაძლიერების სერვისების უზრუნველყოფას, სხვადასხვა ჯგუფებისთვის და ასე შემდეგ. ასევე აღსანიშნავია ისიც, რომ უშუალოდ როცა საუბრობთ სახელმწიფო ვალდებულებაზე, მნიშვნელოვანია გამომახვილოთ ყურადღება, ვის მიემართება, ხო, ეს ვალდებულება. ხშირ შემთხვევაში, მათ შორის საქართველოს კონტექსტიდან გამომდინარე, ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე სახელმწიფო უწყებების ან შესაძლებლობების ფოკუსირება უშუალოდ ქუჩაში მცხოვრებ ადამიანებზე. ან ადამიანებზე, რომელთაც სახლი არ აქვს. სინამდვილეში, საერთაშორისო სტანდარტების მიხედვით, ეს ცნება გაცილებით უფრო ფართოდ არის წარმოდგენილი და მოიცავს მათ შორის მაგალითად არასათანადო საცხოვრებაში მცხოვრებ პირებს, მაგალითად რომლებიც არიან კარავში ან რაღაცა ადმინისტრაციულ შენობაში თვითახმარების მისვით შეძულებიან, რომლებიც არიან გამოსახლების რისკის ქვეშ მყოფები და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე მნიშვნელოვანია, რომ ეს ცნება და სახელმწიფო ვალდებულება საკმაოდ ფართოდ იყოს განმარტებული. რაც შეეხება უშუალოდ ანგარიშს, ჩვენ რეალურად წინა წლებშიც მეორე ციკლის ფარგლებში, ასევე შემდეგ უკვე ეგრეთებული mid-term შუალედური ანგარიში წარმოადგენთ უსახკარობის საკითხებთან დაკავშირებით, რეალურად ისეთი ანუ გამოწვევები გვაქვს, რომელიც წინა წლებში ქონდა. გამომახვილი ყურადღება ფორმატიდან გამომდინარე, იმიტომ რომ ფორმატი ძალიან დიდი ანგარიშის წარდგენის საშუალებას, რა თქმა უნდა, არ იძლევა. გამომახვილი ყურადღება ისეთ მნიშვნელოვან საკითხებზე, როგორიც არის პირველ რიგში, რა თქმა უნდა, უსახლკაროების წინააღმდეგ ბრძოლის საკითხების არაპრიორიტეტულობა სახელმწიფოს მხრიდან, რომელიც გამოიხატება მათ შორის მწირ საკანონმდებლო ბაზაში, ხო, იგივე თუნდაც უსახლკარო პირის განმარტებაში, რაზეც ვსაუბრობდი. ასევე უკიდურესად მწირ საცხოვრისის სერვისებში, რომელიც ცალკეულ მუნიციპალიტეტებში საერთოდ არ არის განვითარებული. ასევე ის იმაში, რომ სახელმწიფოს რეალურად ამდენი წლის შემდეგაც არ აქვს ერთიანი სტრატეგია და სამოქმედო გეგმა, თუ როგორ უნდა ებრძოლოს უსახლკაროებას და როგორ მოახდინოს სათანადო საცხოვრებლის უფლების გარანტირება. ამ საკითხებთან ერთად განსაკუთრებით მიმოვიხილეთ ის მძიმე, ანუ სახელმწიფო პოლიტიკის მძიმე ჩავარდნები გარკვეული ჯგუფების მიმართ, რომლებიც ჩვენი, ვთქვათ, კვლევითი და ადვოკატირების საქმიანობიდან ამოვიდა ამ დღის წლის განმავლობაში. მათ შორის არიან ქუჩაში მცხოვრები პირები იგივე, რომლებიც არსებული რეგულაციების მიხედვით მათ არ აქვთ საშუალება, რომ დარეგისტრირდნენ სოციალური შემწეობის მიმღებ პირებად და შესაბამისად ანუ ქულის მინიჭების გარეშე რეალურად მათ ერთმევა შესაძლებლობა, რომ ჩაერთონ ცენტრალური თუ ადგილობრივი ხელისუფლების მიერ შემუშავებულ სოციალურ და ჯანდაცვის სერვისებში და მასში, როდესაც სახელმწიფო ფოკუსირებას ყველაზე მოწყვლა ჯგუფებზე უნდა ახდენდეს ასეთი რეგულაციებით პრაქტიკულად საერთოდ
გარიკული ყავს, ასე რომ ვთქვათ, ხედვის არეალიდან. ყველაზე მოწყვლადი ვინც არის, დიახ. ნამდვილად, ამასთან დაკავშირებით მინდა ვთქვა, რომ ჩვენ წლების წინ გავასაჩივრეთ აღნიშნული ნორმა საკონსტიტუციო სასამართლოში და განიხილა, ასე რომ ვთქვათ, სასამართლომ და ველოდებით პასუხს, ანუ გადაწყვეტილებას საბოლოოდ და იმედი გვაქვს, რომ ამ ჯგუფებისთვის ასიკეთო გადაწყვეტილება იქნება მიღებული. ასევე, რა თქმა უნდა, ყურადღება გამახვილეთ ანგარიში გამოსახლების საქონდაბარებული პირების და შინამეურნეობების უფლებებზე და იმ პოლიტიკის არარსებობაზე, ანუ გამოსახლების ნაწილში პოლიტიკის არარსებობაზე, მათ შორის ჩვენ გვისაუბრია კიდევაც გამოსახლების პრევენციის ღონისძიებების და პრევენციული პოლიტიკის არარსებობა, გამოსახლების რეაგირებითი, ანუ იგივე გამოსახლების დროს რა სტანდარტები უნდა დაიცვას, ხო, რა უნდა იყოს თქვა ღირსებით და უფლების დაცვის დაცვით გამოსახლება და ასე შემდეგ, მათ შორის გამოსახლებული ადამიანების ალტერნატიული საცხოვრის თვითუზრუნველყოფა. აი ეს ყველაფერი სტანდარტები რომ არ გვაქვს, ამაზე გამომახვილეთ ყურადღება ასევე ანგარიში. თქვენ ასევე გაქვთ რეკომენდაციების ნაწილში დეინსტიტუციონალიზაციაზე ლაპარაკი დიდი ზომის ფსიქიატრიული დაწესებულებების და ამ ტიპის ასე ვთქვათ სახლების. რა კავშირშია ეს საცხოვრის საკითხთან? კი, როდესაც ნამდვილად დიახ, როდესაც ნამდვილად ანუ საუბრობთ ამ უსახლკარო ჯგუფების, უსახლკარო ფართო ჯგუფებზე, მათ შორის საერთაშორისო სტანდარტები განსაკუთრებით ყურადღებას ამახვილებს იმ პირებზე, რომლებიც ინსტიტუციებში არიან და მათ შორის არის ეს დიდი ზომის დაწესებულებები, მათ შორის არის საჩელახსულების დაწესებულებები და ასე შემდეგ. ანუ მნიშვნელოვანია, რომ ამ საერთაშორისო სტანდარტების მხედველობაში ღებით სახელმწიფო რაღაცნაირად დაინახოს დიდი ზომის დაწესებულებებში მცხოვრები შიშონპირები, როგორც პოტენციური უსახლკარო ადამიანები. იმიტომ რომ რეალურად დიდი ზომის დაწესებულებების არსებობა ეს არის გაეროს შიშონპირთა კონვენციის საწინააღმდეგო, პრაქტიკულად საერთაშორისო სტანდარტებს ამდენი წლის განმავლობაში ვეწინააღმდეგებით და ეს ადამიანები მხოლოდ იმის გამო ცხოვრობენ ამ დიდი ზომის დაწესებულებებში, რომ უბრალოდ სხვა განსასაზღვრელი არ აქვს. მათ შორის ახალხო დამცველებს წლების განმავლობაში აქვს ამაზე აქცენტი გაკეთებული და მათ შორის ჩვენს, ჩვენი ადვოკატირების დროს. იმ პროცესში, როდესაც სახელმწიფოს არ აქვს შემუშავებული არანაირი საცხოვრისის სერვისები ამ ადამიანებისთვის, არანაირი სტრატეგია და გეგმა თუ როგორ უნდა განახორციელოს დეინსტიტუციონალიზაცია, ხომ? აქედან გამომდინარე ძალიან მნიშვნელოვანია და მნიშვნელოვანად ჩავთვალეთ, რომ ეს მიმართულებაც გაჩენილიყო ამ ჩვენს ანგარიში და შესაბამისი რეკომენდაციითაც მიგვემართა კაიროს ფარგლებში. კავატონო მარიამ, მსმენელი ყავს ხაზზე, მოусმინოთ. აბა დილამ შვიდობის, გისმენთ. დილამ შვიდობის. სალამით პირველად ავარახო ჩვენ ეთერში. მართლა ძალიან კარგი. ალო, გისმენთ, ბრძანეთ ეთერში ხართ ხო? ხო, ერთი ასეთი რამ აინტერესებს, არის ტელეკომპანია ობიექტივი. უკვე ბრძანეთ. გამულობთო ობიექტურად გადაცემს უყალაფეს. რატომ ლაპარაკობთ? დიახ, დიახ. დაურეკე რამდენიმე დღის წინ უკვე გითხარით, მგონი შევარდნაძე, ისინი შევარდნაძის კრიტიკას ვერ იტანენ და დამიბლოკეს ნომერი. ელაპარაკე ილია, თუ შეიძლება ჩემ თხოვნამა გესმით, ჩემი ხმა? ჩემი ხმა გესმით ეთერიდან? თუ ჩვენს გადაცემას უსმენთ, სხვა თემაზე ვჟელობთ, ერთი და მეორე არ ვიცი რატომ ან როგორ უნდა განვიხილოთ სხვა მედიის მუშაობის პრინციპი, პრაქტიკა, თუ არ ვიცი რაც არის ახლა ჩვენს ეთერში. აბა, მაგრამ განვიხილოთ, რომ ვიცოდეთ, არ არიან ისინი ობიექტური, ობიექტურები არა, სუბიექტური არიან. შევარნაძის მადლობთ. თუ შეიძლება თხოვნა იქნება ჩემი რომ საუბრის თემას დაუბრუნდეთ. მადლობა რომ გვისმენთ, თუ გვისმენდით, არ ვიცი და ჩვენი გადაცემის შინარს 2988 327-ია ჩვენი ტელეფონის ნომერი. რატომ მოხდა ეს კონცენტრაცია, არ ვიცი ჩვენს ეთერში ობიექტივის თუ კმაყოფილო მსმენელების თუ მაყურებლების თხოვნა იქნება ჩემი რომ რაღაც ასეთ თემებზე ნუ მოვაცდენთ. დროსაკ. კიდევ არის მსმენელი. დილამ შვიდობის, გისმენთ. გამარჯობა. გამარჯობა. ალბათონა ნინო, მიესალმებით თქვენს თუმარს. ალბათონა, როგორც თავისუფლების რადიო ხართ, აი თქვენ თავისუფლებას იმით ამართლებთ, რომ ადამიანებს აძლევთ თავისუფლად გამოხატონ თავიანთი აზრი. კი. და არ ბლოკავს თუ არ ილანძღება, იწევლება და რამე ანიმალიურს ალაპარაკობს, რა.
ნიტომ აქვს ხალხსაც აი ხუხი რომ ის მარეგულირებელი სისტემაც ობიექტივის გააქტიურებელია ბონდუმ დინარაშვილი კარგი ხო მოატყუილის პარლამენტარები აი კითხვასთან დაკავშირებით კი ბატონო თუ შეიძლება ხო როცა მეუბნება ჩვენ მართ მართლები არ მოგატყუეთ და ყველაფერს აკეთებს ამიტომაც ახლა ერთადერთი ფანჯარა დარჩა თქვენთან ერთადერთი არ არის ვერ ვიტყოდი ამ თვალსაზრისით მაგრამ კი ბატონო უკავრესად კი საზოგადოებრივს უდაკეთა ეხლა რა შეიძლება პრობლემა აი ბატონო მარიამ საქმე ეცით რაშია აი როგორც როცა იძახიან რომ ძალაუფლება რყნის და სრული ძალაუფლება კიდე უფრო რყნის და ათახსირებს იგივე სიტუაციაში ვართ ჩვენ იმ ხალხს ვისაც ადრე ეშინოდათ ლენინის და სტალინის სოციალური იდეოლოგიის რომელსაც არაფერი არ გააჩნდა არც საფასადოები არც არაფერი და ასე თუ ისე ადამიანების უფლებები და დაცული იყო შაბათსაც ისვენებდნენ კვირასაც თუ მე ვიცი შემდე რომ სამსახურში თუ იმუშაებდი შაბათს მე გეწერებოდა ორმაგი ჩაიგდეს რა ხელში ძალაუფლება ისა დაიშალა რა ეს სისტემა რომ გადავსულიყავით ევროპულ უფრო დემოკრატიულ სოციალურ სოლიდარულ სიტუაციაზე მოგვთით ველური საბაზრო ეკონომიკა სადაც კონფორმიზმი როგორც ყნის სრულად კონფორმიზმი ის ვერ ყნის ანუ ამასთან დაკავშირებით გატრონული არის ჯანდაცვის სამინისტრო როდმელსაც ადრე ეხებოდა ეს ათეისტურ ეპოქაში კულტურის სამინისტრო განათლების სამინისტრო საზოგადოებრივი საწესები იგი ინტელიგენცია ყველა გარყვნილი არის უკავრესად გამონაკლ თუ არ მწიოდრი გამონაკლეთი რა ქვია კონფორმიზმი ჩამოკიდებული არიან ოლიგარქის რაფია ბანკებზე და მის მიჯნავე ბანკების შეცხებზე და ზუსტად იმიტომაც ვარიან ჩუმად და ზუსტად იმიტომ რომ მათი შამომავლები მოდიან ხელისუფლებაში ხომ იმ მკლაც არა ვართ ამ სიტუაციაში არა იმიტომ რომ ვაშლიცკისაგან შოუს არ ვარდება რა ერთი და იგივე ხალხი ტრიალებს პარლამენტში დაალოკლების სტრუქტურაში და სახელმწიფო სტრუქტურაში როგორ მოვლენია თამა დიდი მადლობა როგორც რუსეთი ისე ბრაზილია გმადლობთ ზარისთვის 2988 327 ჩვენი ტელეფონის ნომერი ხო მხოლოდ იმ საკითხს არ ეხება და რაზეც თქვენ საუბრობთ გალბატონო მარიამ ჩვენი მსმენელი ზარი მაგრამ პრინციპზე ლაპარაკობდა ის ეს მისი ხედვა და აქსორც გამოეხმაურეთ. კითხვა ნაკლებად იყო მეგონი. ხო, ну პრინციპში ხო, ანუ რა არის კიდევ თქვენს კითხავთ, როგორც ბატონ მერაბს კითხე, რა მნიშვნელობა აქვს იმას, რომ აი ამ კონკრეტული საკითხის შესახებ თქვენ აუწყეთ გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს. უკაცრავად როგორი მეორეთ კითხვა რა მნიშვნელობა აქვს იმას რომ თქვენ აი ამ საცხოვრისის უფლების კონკრეტულად თქვენ გეკითხებით ანუ ამ თემაზე ამ პრობლემის შესახებ ამ ვითარების შესახებ აცნობეთ გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს ამ კოალიციური ანგარიშის პარკლებში ძალიან მნიშვნელოვანია იქიდან გამომდინარე, რამდენადაც გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს ფარგლებში ეს უნივერსალური პერიოდული მიმოხილვის პროცედურები არის საკმაოდ ანუ განსხვავებული სხვა მსგავსი, ასე რომ ვთქვათ, გაეროს ფარგლებში არსებული პროცედურებისგან და აქტიურ ინტერსახელმწიფოებრივ დიალოგში, ასე რომ ვთქვათ, არსებული ადამიანის უფლებების ნებისმიერი მიმართულებით, ადამიანის უფლებების შესრულების გამწოების და საუკეთესო პრაქტიკის გაზიარებას ისახავს მისნად. ანუ მიუხედავად იმისა, რომ რა თქმა უნდა, UPR-ის ფარგლებში მიღებული რეკომენდაციები არის შესაძლებლად ეს რაღაც იღებს სახელმწიფო, ასე რომ ვთქვათ, ამ რეკომენდაციებს შესაძლებლად, თუმცა ეს არ არის რაღაცა სამართლებრივად სავალდებულო სტანდარტები და რეკომენდაციები. ძალიან მნიშვნელოვანია ამგვარი რეკომენდაციების მიღება, იმდენად, რამდენადაც ჩვენც უკვე ადგილზე გვექნება შესაძლებლობა უფრო აქტიური ადვოკატირების და ასევე სახელმწიფოები თუნდაც ანუ გაეროს დონეზე სახელმწიფოს ექნება იმ შესაძლებლობა, რომ რაღაცნაირად მიიღოს თუნდაც მხარდაჭერა სხვა სახელმწიფოებისგან ამ რეკომენდაციების შესრულების ნაწილში და ასევე ვთქვათ იმ შემთხვევაში თუ არ მოხდა ამ რეკომენდაციების შესრულება, იმ შემთხვევაში შეიძლება რომ ვთქვათ რაღაცნაირად განმეორდეს ეს რეკომენდაციები და კიდევ უფრო გამახვილდეს ყურადღება იმაზე, რომ რაღაც ამ მიმართულებებით სახელმწიფო არ შეასრულა თავისი ვალდებულებები. მათ შორის დიახ, ერთი წუთი დაგვრჩა. დიახ.
ოკეი, მათ შორის მინდა რომ დავამატო ისიც, რომ სათანადო ცხოვრებელზე ნისუფლების გარდა ჩვენ ასე მიმოვიხილეთ, ანუ ცალკე თავად მიმოვიხილეთ საერთაშორისო სამართლებრივი ვალდებულების შესრულების ნაწილი, ანუ რაც გულისხმობს იმას, რომ ცალკეული მნიშვნელოვანი საერთაშორისო ინსტრუმენტები, რომელიც ზეგავლენას ახდენს სოციალური და ეკონომიკური უფლებების განხორციელების ნაწილზე, მნიშვნელოვანია, რომ მოხდეს მათი რატიფიცირება და სავალდებულოდ გახდომა. მათ შორის ეს არის გაეროს პაქტის, რაც ახსენე ეკონომიკური, სოციალური და კულტურული ფაქტის დამატებითი ოქმი, რაც გვაძლევს შესაძლებლობას, რაც მისცემთ ადამიანებს შესაძლებლობას, რომ საქართველოში აი ამ უფლებების დარღვევის ნაწილში უკვე მიემართათ გაეროს კომიტეტისთვის და თქვათ იქ განიხილა კომიტეტს ეს ანუ აღნიშნული უფლება დარღვევის ფაქტი. ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ამ კომიტეტთან იყოს, ანუ სახელმწიფოს ამ კომიტეტთან უნდა გაეგზავნა პერიოდული სახელმწიფოებრივი რეპორტი, ასე რომ ვთქვათ, ანგარიში ჯერ კიდევ 2007 წელს, რომლითაც მიმოიხილავდა, თუ როგორ ასრულებს ეკონომიკურ, სოციალურ და კულტურულ უფლებებს. სამწუხაროდ 13 წლის განმავლობაში ამგვარი ანგარიშის გაგზავნა საერთოდ არ მოხდა, რაც რა თქმა უნდა შემაშფოთებელია და მიუხედავად იმისა, რომ წინა წლის ციკლის ფარგლებში იყო ეს რეკომენდაცია, აქაც პრინციპში ჯერჯერობით მნიშვნელოვანი პროგრესი არ გვაქვს და აქედან გამომდინარე ისევ განმეორდა, ასე რომ ვთქვათ, ჩვენი ამგვარი რეკომენდაცია. ძალიან დიდი მადლობა, ქალბატონო მარია. მარიამ ჯანიაშვილი იყო ჩვენი მეორე სტუმარი ჩვენი გადაცემის. ის გახლავთ ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრის წარმომადგენელი და ლაპარაკობდა ანგარიშის საცხოვრისის უფლების ნაწილზე ძირითადად. ძალიან დიდი მადლობა მას მონაწილეობისთვის და გადაცემის ბოლო ნაწილს დავუთმობ ბავშვების სოციალურ უფლებებზე საუბარს. ჩვენი მესამე სტუმარი გახლავთ ნანა გოჩიაშვილი, პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის წარმომადგენელი და ეს არის პრობლემა, კაცმა რომ თქვას ყველა, რაზეც ვილაპარაკეთ, მაგრამ ეს არის თემა, პრობლემა უმწვავესი ბავშვთა სოციალური მდგომარეობა საქართველოში, რომელიც გამხდარა საბაბი ამა თუ იმ პოლიტიკური სკანდალისაც გნებავთ. არის სალაპარაკო თემა პოლიტიკოსების წინასაარჩევნოდ, რადგან ეს რიცხვები, რამდენი ბავშვია შიმშილის და სიღარიბის ზღვარს ქვემოთ, რამდენი ბავშვი შიმშილობს, რამდენს არ აქვს წვდომა განათლებაზე, შესაბამის ჯანდაცვის სერვისებზე და ასე შემდეგ, კარგად მუშაობს, ასე ვთქვათ რა, პოლიტიკურად. თუმცა რა შეეხება სისტემურ მიდგომას ამ პრობლემისადმი და მის გადაჭრას, აქ რა თქმა უნდა ტემპი ვერ არის ისეთი და ენთუზიაზმი. გასაგებია, შესაძლებლობებზე და ეკონომიკურ მდგომარეობაზე შეიძლება რაღაცა მიგვითითოს, რომ რაღაც არის შესაძლებელი, რაღაც არა, მაგრამ თლად ასეც არ არის. და ჩვენი სტუმარის მივესალმები, ქალბატონ ნანა დილამშვიდობის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მახლობელს. ძალიან დიდი მადლობა მონაწილეობისთვის. ეს არის თემა, ერთ-ერთი მიმართულება თქვენი ორგანიზაციის ძირითადი, ბავშვთა უფლებები და მინდა ახლა უბრალოდ, რადგან ცოტა დრო გვაქვს, ძალიან 11 წუთი დაგვრჩა დასრულებამდე ეთერის ძირითად მომენტებზე, აი რაზე ჩათვალეთ ყურადღების გამახვილება საჭიროდ ამ კონტექსტში, ამ კონკრეტული კოალიციური ანგარიშის ფარგლებში, რომ მიგექციათ გაეროს საბჭოს ყურადღება. დიახ, ანუ ჩვენი თემა უშუალოდ ჩვენი ორგანიზაციის, როგორც აღნიშნეთ, ეს იყო ბავშვის უფლებრივი მდგომარეობა, ბავშვების სოციალური და ეკონომიკური უფლებების დაცვის შეფასება ქვეყანაში და თემები არის საკმაოდ ფართე, მინდა გითხრათ ამ საკითხთან დაკავშირებით, უამრავი პრობლემა არის და რა თქმა უნდა ყოველთვის ვართ ხოლმე არჩევანის წინაშე, რომელ თემაზე გავაკეთოთ განსაკუთრებული აქცენტი, თუმცა არჩევანი ბოლოს გავაკეთეთ იმ თემებზე, რომელიც ეხება სისტემურ პრობლემებს და რომლის გადაუჭრელობის შემთხვევაში ფაქტობრივად ვერც ერთი ჯგუფზე ან ვერც ერთ სოციალური მდგომარეობის მქონე ბავშვზე ვერ ვიტყვით, რომ მისი უფლებები არის დაცული ქვეყანაში. ან პირველი თემა, რომელიც გამოვყავით, ეს არის ზოგადად სოციალური დაცვის სისტემა და ერთიანი ხედვის არარსებობა და როგორ აისახება შემდგომ აი ეს ერთიანი სისტემის და ეფექტური სოციალური დაცვის მექანიზმების არქონა სხვადასხვა ჯგუფებზე.
ან განსაკუთრებით ვიზი აისახება ყველაზე მწვავედ და ჩვენს ანგარიში გამოყავით ძირითადად სამი ჯგუფი. პირველი ეს არის ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვები და აქაც რამდენიმე ქვეჯ ჯგუფი არის, ასევე ბავშვები, რომლებიც ცხოვრობენ უკიდურეს სიღარიბეში და ბოლოს, რაც ან პირდაპირ მიუთითებს ქვეყანაში ბავშვის ზრუნვის სისტემის კრიზისს, ეს არის ბავშვების ცხოვრება დიდი ზომის დაწესებულებებში, რომელთა დიდი ნაწილი არის არალიცენზირებული. ეს არის ყველაზე უფრო დიდი პრობლემა, იმიტომ რომ ჩვენ არ ვიცით რამდენი ბავშვი არის ზუსტად ამ დაწესებულებაში, როგორი არის მათი უფლებრივი მდგომარეობა და ასე შემდეგ. შესაბამისად, ეს იყო ის მწვავე თემები სოციალური დაცვისუფლებასთან მიმართებით. თუმცა ასევე გამოყავით ზოგადად განათლებასთან დაკავშირებული საკითხები, ვინაიდან ესეც სოციალური დაცვისუფლებასთან მიმართებით საკმაოდ დიდი გამოწვევების წინაშე არის. როგორც სკოლამდელი განათლება, ასევე ზოგადი განათლება და ცალკე გამოყავით ასევე ბავშვების ჯანმრთელობის უფლება და რეაბილიტაცია. რაც შეეხება განათლების ნაწილს, აქ აღნიშნა, რითაც იწყება ეს ქვეთავი, არის ლაპარაკი სკოლამდელ განათლებაზე, რომ ჩართულობა სკოლამდელი განათლების ფაზაზე, ბავშვების ჩართულობა არის კლავაც ძალიან დაბალი. ეს პირდაპირ და მხოლოდ ან ძირითადად უკავშირდება სოციალურ-ეკონომიკურ პრობლემებს თუ რაღაც კულტურის ნაწილია, რომ კი ბატონო, სახში ჯობია ყავდეს. აი უფრო ფიქრობ, რომ უკავშირდება პრიორიტეტებს, ანუ ზოგადად, ანუ თქვენ აღნიშნეთ, თქვა წინასაარჩევნო, თქო, როდესაც გამოდიან პოლიტიკოსები და ამ თემაზე აკეთებენ აქცენტს, თუმცა ანუ ყველაფერი მიუთითებს აი ეს ციფრები, რომელიც ჩვენს ანგარიში არის მოყვანილი, რომ ეს არის უბრალოდ მართლა მანიპულაცია, როცა ჭირდებათ მათ და ბავშვი არასდროს არ არის პრიორიტეტი არცერთი მიმართულებით. მათ შორის სკოლამდელ განათლება შეიძლება ამ რატომ არის მხოლოდ აი თქვენ რატომ ხედავთ ასე, ანუ რაღაცნაირად რიტორიკაში წამომყევით, უბრალოდ ეს ჩემი შთაბეჭდილებაა ასეთი, რომ რაღაც უფრო მეტი ხმაურია ხოლმე ვიდრე შემდეგ, როგორც წესი ყველა საკითხზე და მათ შორის ამაზეც. რატომ არის ასე რთულია, შეუძლებლობამდე რთულია მოსაგვარებლად, თუ ასე არ არის თქვენი ხედვით? ან რა თქმა უნდა არ არის ასე, შეუძლებელი არ არის. აი ისეთ რა არის რაღაც ჩვენს ანგარიში ნათქვამი არის მაგალითად, რომ რაღაც პროგრამები, რაღაც თანხები სახელმწიფო ბიუჯეტიდან გადის, იგი მუნიციპალიტეტის შემთხვევაში, ხო? მაგრამ როგორ დაგეგმონ ის, რომ სისტემურ ცვლილებები მივიღოთ, ხო, და რეალურად გაუმჯობესებული მდგომარეობა მივიღოთ ბავშვების და მათი ოჯახების, აი ეს ხედვა არ არის. ერთჯერადი და რაღაც გასაცემლები არის, მაგრამ ესეც გონია, რომ არის ხოლმე, ანუ წინასაარჩევნოდ რაღაც პოლიტიკური ფულების და ასე შემდეგ. ანუ ხედვა, როგორ გაუმჯობესდეს ქვეყანაში ბავშვების უფლებრივი მდგომარეობა, სამწუხაროდ არ გვაქვს. ანუ ვერავინ ვერ მეტყვის, იმიტომ რომ ციფრები არის საკმაოდ შემაშფოთებელი ყველა მიმართულებით. და რაც შეეხება სკოლამდელ განათლებას, ანუ აქ არის ერთი ის, რომ ფინანსები არ არის საკმარისი გამოყოფილი, ანუ თქვენ ცენტრალურად მუნიციპალიტეტის დაქვემდებარებაშია. და მეორე ის, რომ სკოლამდელი განათლება, ანუ არ არის სათანადოდ ისე გააზრებული, რამხელა მნიშვნელობის მქონე არის და რამდენად მნიშვნელოვანი არის ადრეულ ასაკში ბავშვების განვითარებისათვის ეს მომსახურება. აქედან გამომდინარე, ვიღებთ იმაც რა ციფრებს, რაც არის, ანუ ჩართულობასთან ეს დაბალი, ესე ვთქვათ, პროცენტი სკოლამდელ განათლებაში ჩართული ბავშვების. მოდი, ხომ არ გაქვთ ეს ინფორმაცია? მე არ ვიცი უბრალოდ ეს სტატისტიკა. მოდის ძირითადად, ხომ არ მოდის უფრო სოფლის და რეგიონების მოსახლეობაზე? კი ბატონო, ანუ სწორედ არ არის დიდ ქალაქებს მიღმა უფრო ასე ვიტყოდო. ხო, ბოლო კვლევის მონაცემებით, ესე მრავალ ინდიკატორული კლასტერული კვლევის შედეგები, სადაც აი ეს სულ ბოლო განახლებული ინფორმაცია არის, დიახ, არის სხვაობა ნამდვილად ქალაქსა და სოფლად ცხოვრებ ბავშვებს შორის, თუმცა ვერ ვიტყვით, რომ ქალაქშიც ანუ ძალიან მაღალი არის დასწრების მაჩვენებელი. ეს უკავშირდება ინფრასტრუქტურას, ანუ არ გვაქვს საკმარისი რაოდენობის ბაღები სამწუხაროდ და ასევე ჩვენს ანგარიში საუბარია ცალკე გამოყოფილი
ადგილი არის ბავშვები, შეზღუდული შეძლების მქონე ბავშვები, ბატონო. რომელთა ფართო კიდე უფრო ნაკლები არის, იმიტომ რომ აქ შემოდის უკვე დამხმარე სპეციალისტების აუცილებლობა, რომ ეს ბავშვები ეფექტურად ჩავთოთ და ყველაზე ცუდი რაც არის, სამწუხაროდ არის შემთხვევები, როდესაც ბავშვს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვს ეუბნებიან უარს სკოლამდელ განათლებაში ჩართვაზე, იქიდან გამომდინარე, რომ არ ყავთ სპეციალისტები და ამბობენ, რომ ვერ უზრუნველყოფენ მას შესაბამისი მომსახურებით. ასეთი შემთხვევებიც არის სამწუხაროდ. ხო, არის სამწუხაროდ ეგრეა, არათუ სპეციალური საჭიროების მქონე ბავშვებისთვის, არამედ ზოგადად, როცა ასეთად განუსაზღვრელ ბავშვს ექმნება გარკვეული პრობლემა და კრიზისი, იქაც უცებ ჩანს ხოლმე, რომ სპეციალისტი და პროფესიონალი არ მოიძებნება, რომ იტყვიან მის დასახმარებლად. ეს ზოგადი პრობლემა არის პროფესიონალიზმის ამ ნაწილში, ზოგადი, ეს ვთქვათ, ზოგად საგანმანათლებლო სისტემაში. მე უნდა გითხრათ, რომ სამი წუთი გრჩება სულ და მინდა, რომ თქვენ განსაზღვროთ პრიორიტეტულად, ვიცი რომ ბევრია სალაპარაკო, რაზე გავამახვილოთ ყურადღება დარჩენილ ნაწილში. ალბათ გავამახვილებდი ყურადღებას, რომ ახსენოთ აუცილებლად. ხო. ია, ორ თემაზე ძალიან მოკლედ. პირველი ეს არის ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების თემა და მეორე ეს არის ბავშვები დიდი ზომის დაწესებულებებში. პირველ ნაწილს გარჩეხება ქუჩაში მცხოვრები და მომუშავე ბავშვების თემას. აქ სოციალური, ვთქვათ, გაჭირვების გარდა, რის გამოც თქვა ბავშვები შეიძლება ქუჩაში გამოვიდნენ და ასე შემდეგ, ძალიან მნიშვნელოვანი არის მეორე ჯგუფი ბავშვების, რომლებსაც იძულებულები არიან ქუჩაში გამოვიდნენ, იმუშაონ, ანუ ითხოვონ მოწყალება, იქიდან გამომდინარე, რომ ვიღაც უფროსი ავალებს ამას. და ბავშვებს ეს თანხა, რომელსაც იღებენ, ხო, ქუჩაში მუშაობის შედეგად, ანუ თვითონ ვერ მიაქვს, თქვა, თუნდაც საკუთარ ოჯახში, ან თვითონ ვერ ხმარობენ ამას. ანუ აქ უკვე ნახეთ, არ არის საუბარი რაღაც განსაკუთრებულ ფინანსებზე, აქ არის სახელმწიფოს ნებაზე, რომ ეფექტურად იმუშაოს, როგორც თქვა, სოციალური მომსახურების სააგენტოში დასაქმებულმა სოციალურმა მუშაკმა, ასევე საპატრულო პოლიციამ. ანუ გამოიძიოს ეს შემთხვევები, რასთან გვაქვს საქმე. ჩვენ ვიცით, რომ ასეთი შემთხვევები არის, მაგრამ არ გვაქვს ეფექტური გამოძიების მექანიზმი. ეს არის ერთი ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემა. ყოფილა პრეცედენტი, მე ვერ ვიხსენებ, რომ სისტემა, ვთქვათ, აი გამოვლენილიყო ამგვარი დანაშაულის სისტემა, როცა ბავშვები არიან ჩართული. ხო, არა, ნამდვილად არ ვიცით, ჩვენ ყოველთვის მიმართვა არის ხოლმე, იმიტომ რომ ანუ არა ფორმალურად ასე გვაქვს ინფორმაცია და ყოველთვის თხოვთ სახელმწიფოს, რომ ამასთან დაკავშირებით დაიწყოს ეფექტური რეაგირება. განსაკუთრებით ასევე უნდა გამოიყოს სეზონური სამუშაოები და ეს მავნე პრაქტიკა, რომელიც პირდაპირ დაკავშირებული არის ხშირად ბავშვების ჯანმრთელობის უფლებასთან, იმიტომ რომ უწევთ ასაკისათვის შეუსაბამო სიმძიმის აწევა, ტემპერატურაზე მუშაობა, ანუ თქვათ აჭარაში ზაფხულის სეზონზე და ასე შემდეგ. და ნუ ამაზე სამწუხაროდ წლებია ვსაუბრობთ და სწორედ ეს უნივერსალური პერიოდული მიმოხილვაც ამის შესაძლებლობას გვაძლევს, რომ ეს პრობლემები გავიტანოთ საერთაშორისო ასპარეზზე და გამოვიყენოთ ეს პლატფორმაც ადვოკატირებისთვის, რომ ეს პრობლემები მოგვარდეს. და მეორე თემასაც შევეხები ძალიან კარგი. ზუსტად, აი არც კი, ბრძანეთ, დიახ, ბოდიში. დიახ. დიახ. მეორე ამ სახელმწიფო მზრუნველობაში მცხოვრები ბავშვები და აქ კიდევ უფრო მძიმეთ არის საქმე, როგორც თავში აღნიშნეთ, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ მივიღეთ რაღაც ლიცენზირების შესახებ კანონი 2019 წელს, რაიმე არსებითი ცვლილება არ მოყოლია. ანუ პრობლემა არის ის, რომ ვიღებთ რაღაც საკანონმდებლო ჩანაწერებს, მაგრამ პრაქტიკაში ვხედავთ, რომ ბავშვების მდგომარეობა არსებითად არ იცვლება და ანუ კვლავ განაგრძობთ ცხოვრებას აი ამ დაწესებულებაში, რომელსაც არ მიუწვდებათ ფაქტობრივად არანაირ სერვისზე ხელი. ძალიან დიდი მადლობა ნანა გოჩიაშვილს, რომელიც გახლავთ პარტნიორობა ადამიანის უფლებებისთვის პროექტის ხელმძღვანელი და ერთ-ერთი ავტორი კოალიციური ანგარიშისა, რომელიც სამთავრობო ორგანიზაციამ EMC-მ, SAIAM და პარტნიორობამ ადამიანის უფლებებისთვის წარუდგინეს გაეროს ადამიანის უფლებათა საბჭოს. ძალიან დიდი მადლობა ჩვენ სტუმრებს. გადასემის ბოლოს ეპიდვითარებაზე სტატისტიკას გაგაცნობთ. 4-ით გაიზარდა გუშინდლიდან დადასტურებული შემთხვევების რაოდენობა ინფიცირებულების და არის ახლა 999 დადასტურებული შემთხვევა, მათ შორის გამოჯანმრთელებული 860, უფრო მეტად გაიზარდა გამოჯანმრთელებულების რაოდენობა ბოლო 24 საათში. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. თქვენ რადიო თავისუფლების დილის საუბრებს უსმენთ, უძღვებოდი ნინო გელაშვილი, გოჩა
შელეჟავა და დიტო მახარაშვილი იყვნენ გადაცემის რეჟისორები. შემდეგი გადაცემა რადიო თავისუფლების რადიო მაესტროს სიხშირეზე გავა 19 საათზე, საღამოს თავისუფლება, შემდეგი 23 საათზე ეხო კავკაზა რადიო თავისუფლების რუსულანოვანი პროექტი გადის ხოლმე. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის, მე გემშვიდობებით ხვალამდე და ასევე თვალყური გვადევნეთ აუცილებლად ინტერნეტში და სოციალურ ქსელებში.